ეხლა რაც შეეხება ხო, პიკატინის თამასა აქვს ორივე მხრიდან გვერდებზე, ანუ ერთი თამასა და მეორე თამასა, ერთი ზემოდან. ეს დანარჩენი ყველაფერი, ეს ფანარი, რაღაცეები, აი ეს ფანარი ავანთე, გავთიშე. ეს არის სულ მეპატრონის მიერ დაყენებული. ეს არის კოლიმატორი, კოლიმატორი ზოგმა მკითხა რა არისო. კოლიმატორი არის არაოპტიკური სამიზნე. ანუ შუშა არის და შუშაში ღილაკს თუ დააწვევით, ინთება წითელი შუქი, ანუ წითელ წერტილს გაზრდ. თუ ის წითელი წერტილი გასწორებული გაქვთ, კოლიმატორსაც გასწორება უნდა. წითელ წერტილს სადაც მიუშვერთ, ანუ იმ წრეში სადაც გაიხედებთ, შუაში თუ მოაღწევთ, დაუმიზნებთ, ტყვია მოხვდება იქ. ეგ არის გაკეთებული სწრაფ დამიზნებისთვის, რომ რაღაც ექსტრემალურ სიტუაციას შევარდეთ, ორივე თვალი ღიავთ, პირდაპირ გაიხედოთ და წითელი წერტილი სად არის, პირდაპირ იქ მოხდება ტყვია. კოლიმატორებია ძალიან ბევრი არის, ამ შემთხვევაში კოლიმატორი, რომელსაც თავისი ლაზერიც აქვს. აი ესეთი რაღაცა. ერთი რჩევა მინდა მოგცეთ რა, რომ თუ რამეს იყიდით, აი ესეც, კი ძალიან მაგარია, ლამაზია და რამე, უხარისხო არ იყიდოთ, თორე ჩათვალეთ, რომ ფული გადაყარეთ რა. იარაღი სროლის დროს რყევას განიცდის, თან ეგეთი ძალიან ეგეთი სწრაფი რყევები აქვს და ეს ყველაფერი იქ ჩაიშლება. იყიდით 200 ლარიან რაღაცას და გამოგადგებათ ნაგავი. ეხლა რაც შეეხება ამას, ეს უკვე.